სამი ავტორჩევა სეზონის ცვლილების დროს. პირველი, შევცვალოთ ზამთრის საბურავები. ტემპერატურის მატებასთან ერთად აუცილებელია, რომ შევცვალოთ ზამთრის საბურავები, რადგან ზამთრის საბურავი, როგორც კი ტემპერატურას 7 გრადუსს აღემატება, კარგავს თავის თვისებებს, კარგავს მოჭიდებას, შესაბამისად მალე ცვდება. ამიტომ აუცილებელია, რომ გადავიდეთ ზაფხულის საბურავებზე. რჩევა ნომერი 2. შევამოწმოთ თვლების ნახარის ეგრეთ წოდებული რაზბალი თქვენს ავტომობილს. რადგან არასწორმა რაზბალმა შეიძლება გამოიწვიოს საბურავების მალე ცვეთა. შესაბამისად, მანქანაც უფრო არასტაბილურია საფარზე და მოჭიდებას კარგავს. რადგან არასწორი კუთხეები იწვევს საბურავის ანათარაბარ ცვეთას და შესაბამისად ავტომობილის უფრო არასტაბილური არის გზაზე. რაზბალის გასწორება თქვენს ავტომობილზე დაგეხმარებათ, რომ საბურავებმა მაქსიმალურად შეინარჩუნონ რესურსს და რა თქმა უნდა თქვენი ავტომობილი უფრო სტაბილური იყოს გზაზე. რჩევა ნომერი 3. შევამოწმოთ სამოხრუჭე სისტემა. სამოხრუჭე სისტემა ავტომობილის უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია. დროთა განმავლობაში სამოხრუჭე დისკები და ხუნდები ცვდება, შესაბამისად იზრდება სამოხრუჭე მანძილიც. გარდა ამისა, ტემპერატურის მატებასთან ერთად სამოხრუჭე ხუნდები და სისტემა ზოგადად უფრო მალე ცხელდება. შესაბამისად, აუცილებელია, რომ ხშირად და პერიოდულად შევამოწმოთ ჩვენი სამოხრუჭე სისტემა, რათა თავიდან ავიცილოთ საავტომობილო შემთხვევები. ეწვიე გეზმოტორშიც როგორც ვაკეთილს, ასევე დიღმის ფილიალს და მიიღე შენი ავტომობილისთვის საუკეთესო სერვისი.